ეს ოჯახია მარტო აქ დარჩენილი, სხვა დარჩენილი ყველა გაყვანილია. კაცო, როგორც ვიცი, ადგილობრივი ხელისუფლება ეხმარება რომ ნახოს რამე საცხოვრის. ამას დადებითი უთხარ წინადო კომისიაზე, თუმცა სადაც ცხოვრობს, ფინა დარეგისტრირებულია მე. კი ბატონო, საცხოვრებელი არ გააჩინა დაბახვა. мама გარდაცვლილია, გარდაზალულია ახაზეთში. კომისიის გადაწყვეტილებით სოფლად სახსა და საკარმიდამო მიწის ნაკვეთს კიდევ 100 დევნილ ოჯახს შეუსყიდით. მნიშვნელოვანია, რომ დევნილი ოჯახები თავად არჩევენ მათთვის სასურველ საცხოვრებელ სახლს საქართველოს ნებისმიერ რეგიონში. პროექტში თითოეული დევნილი ოჯახისთვის გამოყოფილი თანხა გაიზარდა. წლის ბოლომდე დამატებით დაგეგმილია 1000-ზე მეტი დევნილი ოჯახისთვის საცხოვრებელი სახლის შეძენა. სოფლად სახლის შესყიდვის შესახებ განაცხადების მიღება უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს და დევნილ ოჯახებს ნებისმიერ დროს შეუძლიათ შეავსონ აპლიკაცია.